გავშტატმა გამოაქვეყნა მოხსენება თავისი მონაცემები და ძალიან ნათლად დაგვანახა რომ თუნდაც ივნისის თვეში არის პრაქტიკულად 40%-ზე მეტი ზრდა კაცულთა შედარებით კრიმინალური სიტუაციის მიმდინარეობს პრაქტიკულად ღია ბრძოლა და მიმდინარეობს პირველივე თვეებიდან პროკურატურისა და არამხოლოდ პროკურატურის, მეც ესე ვთქვათ, აი სამეულის და შინაგან საქმეთა მინისტრის შორის მას წარმოადგენს შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი ავიც გათავისუფლებული ბოლომდე თუ არა ესეც გაუგებარია მოადგილე ხვედელიძე წარმოადგენს ფაქტობრივი მთავარი პროკურორი დღეს და ყველაზე ცნობილია რომ ფაქტობრივად პროკურატურაში დღეს ბატონ პატრონი არის ლაშა ნაცვლიშვილი და საზოგადოდ ასე ვთქვათ არცთა გამრიგე მთლიანად ქართული ოცნების ბატონ ხუხაშვილი ბატონ პრემიერ-მინისტრო თქვენი ასე ვთქვათ წამყვანი თქვენი გუნდის წამყვანი ფიგურები როგორც ჩანს სამ თქვენ გძინავთ ერთმანეთს ებრძვიან ან თქვენები ებრძვიან თქვენებს და საბოლოო ჯამში ამას მიყავს ქვეყანა ძალიან ძიმე შედეგებამდე ამიტომ იქნებ გამოიღვიძოთ